მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. Ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. Ჩვენ ვიყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარტი ასე თემაზე. Მოსალოდნელი ცვლილებები. Რამოდენიმე დღეში შეიძლება ხვალაც. Ორ კვირაში, ორ თვეში ან ორ წელიწადში. Აი სხვადასხვა პერიოდში რა ცვლილებები იქნება თქვენ ცხოვრებაში. Აბა ვნახოთ. Ეს არის საჯარო გაშლა და რა თქმა უნდა გარანტიას ვერ ვიძლევი რომ თქვენთან მიმართებაში რეზონირდება და ახდება ეს თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ აი უნდა დაიჭიროთ ინფორმაციები რომელიც მიესადაგება თქვენ ცხოვრებას. Კარგით, თქვენთვის გაიშლება ესეთი ჩვეულებრივი სტანდარტული კარტი რომელსაც აქვს თავისი მნიშვნელობაც და ამავე დროს ტაროს ინფორმაცია ტაროს მნიშვნელობასაც ითავსებს ტაროს კარტის იმებს ინფორმაციას. Აი მაგალითად რვიანის ჯვარი. რვიანის ჯვარი ანალოგიურია ტაროში რვიანის კვერთხების. Ან კიდევ ნახეთ, შვიდიანის შვიდის აგურები, ხო? შვიდიანი აგურები ტაროში არის შვიდიანის მონეტები და ასე შემდეგ. Მაგრამ მე ეს კარტი იცით რატომ მიყვარს? Ამას კიდევ დამატებით თავის ინფორმაცია აქვს. Გააჩნია რა სიტუაციაში. Ხო, ესე იგი, კარტი გაიშლება ხუთ პოზიციად. ხუთი შეკითხვა იქნება დასმული. პირველი. ცვლილებები, მოსალოდნელი ცვლილებები, რისთვისაც უნდა იყოს მზად. Რამდენიმე დღეში, შეიძლება ხვალაც, ან ორ დღეში. Მოდით ნახოთ. პირველი. მეორე. ორ კვირაში. ცვლილებები. როგორ ხედავს ორ კვირაში. Შემდეგ ამ ცვლილებებზე დავახარისხებ პირად ურთიერთობას ცალკე ვიტყვი, კარიერას ცალკე ვიტყვი და ჯანმრთელობას ცალკე ვიტყვი. მესამე. ორ თვეში ცვლილებები. შემდეგ მეოთხე შეკითხვა ორ წელიწადში ცვლილებები. ეს არის მეოთხე. Და მეხუთე. ტაროს რჩევა. რას გირჩევთ ტარო? როგორ უნდა გაიაროთ ეს პერიოდები? აი ესე გამოიყურება ჩვენი კარტები. პირველი. მოსალოდნელი ცვლილებები რამდენიმე დღეში შეიძლება ხვალაც დადგეს ეს ცვლილება. ნახოთ პირველი. რვიანის მონეტები. აქ ჩანს აქტიულობა. რაღაც აქტიურ ფაზაში ხართ. რაღაცას აკეთებთ, რაღაცა გაქვთ ჩაფიქრებული, რაღაცა ნაბიჯებს გავთ. აბა ვნახოთ, შევხედოთ ერთი. ნაბიჯები პირად ურთიერთობაში. Შევხედოთ. ნაბიჯები პირად ურთიერთობაში. როგორ ხედავს ამ ნაბიჯებს და რას მოგიტანთ? პირად ურთიერთობაში ნაბიჯები რას მოგიტანთ? ათიანის კვერთხები ამოვიდა. ათიანის კვერთხები ტაროში ნიშნავს მცდელობა, დიდი სურვილი, დიდი ლტოლვა, დიდი მუხტი. იმდენად დიდი მუხტია და იმდენად დიდი სურვილია, რომ აი ვეღარ აკონტროლებთ, უკვე იმის იქით აღარ იყურებით. ღვთის შეწევნა გაქვთ, ღვთის ფარველობა გაქვთ. იცით რა არის? აი იმდენად დიდი სურვილია, რომ იცით რითია საშიში აი ეს ათიანის კვერთხები. დიდი მცდელობა, მაგრამ ვერ აკონტროლებთ ნაბიჯებს. იმდენად დიდია სურვილი. მიხვდით ხომ? Შეიძლება შემდეგი ნაბიჯი არასწორი იყოს. Ანუ რაც აი ამას მოყვება, აი ამ დიდ სურვილს. Ანუ რისი თქმა მინდა, შეგახსენებთ სამყაროს დაუწერელ კანონს. ზომიერება დაიჭირეთ. აქ არ არის ზომიერება. აქ არის დიდი სურვილი. აქ არის დიდი ენერგიების ხარჯვა. თქვენი სურვილის მისაღწევად. აკონტროლეთ თქვენი ვნებები, აკონტროლეთ თქვენი სურვილები. მოდით ნახოთ, ისევ პირად ურთიერთობაზე შევეკითხოთ. რას მოგიტანთ აი ეს თქვენი სურვილი? აი ასეთი. ასეთი სურვილი. კი ბატონო, ეს ამოვიდა და ამასთან ერთად ამოვიდა აი ეს შეყვარებული მამაკაცი.
ეს თქვენ ხართ ის კაცი, აი ეს კაცი თქვენ ხართ შეყვარებული. Თქვენი მცდელობა, თქვენი სურვილი, თქვენი მუხტია ეს. Ეს მამაკაცების შემთხვევაში. Ქალების შემთხვევაში თქვენი პარტნიორი. Ან შეიძლება თქვენზე შეყვარებული მამაკაცი. Აქ ჩანს სურვილი, მუხტი, დაახლოვების, ფიზიკური სიახლოვის. Ეს არის რამდენიმე დღეში, შეიძლება ხვალაც. Შეიძლება უახლოვეს დღეებში რა, 3-4 დღეში. Შემდეგ გადავიდეთ მეორე შეკითხვაზე. Ორ კვირაში. Მოსალოდნელი ცვლილებები ორ კვირაში. Მოსალოდნელი ცვლილებები ორ კვირაში. Ნახოთ. Მოსალოდნელი ცვლილებები ორ კვირაში. ხუთიანი სხმლები ჩანს, ანუ ხუთიანი სხვავი. Ხუთიანი სხვავი ეს არის რაღაც მოულოდნელი ამბავი, რომელიც ცოტა გაგანერვიულებთ. Ცოტა რაღაც აი ესეთი სიტუაცია იქნება, რომელიც საჭიროებს გამოსწორებას. Ნახოთ აბა ამის გაგრძელება. მეორე. Მოსალოდნელი ცვლილებები ორ კვირაში. Აქ ჩანს კვერთხების მეფე. Კვერთხების მეფე. Თუ პირად ურთიერთობას განვიხილავთ, პირად ურთიერთობაში ჩანს მამაკაცი საყვარლის სტატუსით და არა ქმარი. Ნახეთ, აი, კვერთხების მეფე ჩანს. აი ამ პიროვნებასთან ჩანს უსიამოვნებაც და კამათი. Რამაც შეიძლება გამოიწვიოს თქვენი ურთიერთობის დაპაუზება. აბა ვნახოთ, ეს დაპაუზება იქნება თუ დაშორება. Აქ გამოჩნდა მესამე პიროვნებაც, მესამე პიროვნების ჩართულობა, რომელიც, იცით რა, დისტანციურად ენერგიების დონეზე ცდილობს, რომ ეს თქვენი ურთიერთობა გააფუჭოს, ჩაშალოს, გაანადგუროს. Რაღაც ინფორმაციებს აგზავნის, რაღაც ინფორმაციებს ავცელებს. Ну, ყველანაირად ცდილობს, რომ ეს თქვენი ურთიერთობა აი ამ პიროვნებასთან, კვერთხების მეფესთან გააფუჭოს. Ეს ქალებისთვის, ქალბატონებისთვის, მამაკაცების შემთხვევაში. Მამაკაცების შემთხვევაში თქვენ, რომელიც იმყოფებით აი ეს კვერთხების ჯვარი, ანუ მამაკაცის საყვარლის სტატუსით, თქვენ ცხოვრებაში არის რაღაცა უსიამოვნო პერიოდი. ორ კვირაში. ორ კვირაში დაპირისპირება გექნებათ ახალგაზრდა მამაკაცთან, თქვენთან შედარებით, უფრო ესე 10 წლით უმცროსთან, რაც გადაიზრდება ცოტა რიყოს კონფლიქტში. Აბა ვნახოთ, როგორ დასრულდება ეს კონფლიქტი და რა გაგრძელება იქნება. ესე იგი, ორ კვირაში ვსაუბრობ, ორი კვირა. დესტრუქციული ძალები, ნერვიულობა, გრძნობების მღელვარება ჩანს ორ კვირაში, თქვენ ცხოვრებაში, პარტნიორთან დაკავშირებით. Ეხლა ვნახოთ კარიერასთან დაკავშირებით, როგორ ხედავს ორ კვირაში თქვენს მდგომარეობას. ორ კვირაში კარიერის თვალსაზრისით, კარიერული მდგომარეობა. კარიერა. ათიანის თასები ჩანს. კარიერული თვალსაზრისით ძალიან კარგად გამოიყურება ეს ორი კვირის ინფორმაცია ორ კვირაში. თქვენი კმაყოფილება, თქვენი ბედნიერება. Ჩანს მივლინების გზა. Ნახეთ, გზა ჩანს, აი ეს შორი მივლინება. Აბა ვთქვათ, რას მოგიტანთ ეს მივლინება? ეს მივლინება მოგიტანთ მამაკაცებისთვის. მამაკაცებისთვის. ეს არის შეყვარებული მამაკაცი. შეყვარებული მამაკაცი შეიძლება მივლინებაში ჰქონდეთ ესეთი რომანტიკული შეხვედრა. Ხოლო ქალბატონებისთვის რაღაცა გზა ჩანს თქვენი. შეიძლება ახლა ამ ზამთარში წახვიდეთ ან ბაკურიანში ან სადმე მთიან ადგილას, ან სადმე ისეთ ადგილზე დაისვენოთ, სადაც იქნება თოვლი, თუ რაღაცა კარგი დასასვენებელი ბუნება. გექნებათ თქვენ რომანტიკული შეხვედრა აი ასეთ შეყვარებულ მამაკაცთან. შემდეგ მესამე ცვლილებების პერიოდი, მოსალოდნელი ცვლილებები ორ თვეში. ორ თვეში როგორ ხედავთ თქვენ? აბა ვნახოთ. ორ თვეში როგორ ხედავთ თქვენ?
ორთვეში, ოთხიანის მონეტები ჩანს. ორთვეში, ფინანსური თვალსაზრისით, იქნება ცოტა ისეთი პერიოდი, რომ ხელმომჭირნეთ იქნებით. Თავს უფლებას არ მისცემთ, რომ რაღაცა ბევრი გავიდეს თქვენგან, თანხა. Იმიტომ რომ შესაბამისად ალბათ შემოსავალიც არ არის იმდენი, ხო? Თქვენი მოლოდინის რეჟიმი ჩანს, აკვირდებით სიტუაციას. Რაც შეეხება პირად ურთიერთობას ვნახოთ, პირად ურთიერთობას ორ კვირაში. ქალბატონებისთვის ორ კვირაში ჩანს ესეთი პიროვნება, დასაოჯახებელი ქერა. Შეიძლება წაბლის ერთმიანი იყოს. Kera mamakatsi. Aba vnakhot rogor ganvitardeba urtiertoba mamakatsan. Khutianis tasebi amovida, khutianis gulebi. Saintereso urtiertoba ikneba kitqvis nishnebit ogondats. Rogor itsi tkvilmtsare. Khan ro betnieri iknebit zalyan da khan kide ragats gakvirvebuli rom nu ragats arkhart dartsmnebuli am pirvonebashi. Kitqvis nishnebi kichdebat. Ai ragats aisidi urtiertoba chamoqalideba es ortveshi. Rad შეეხება კარიერულ თვალსაზრისით, ორ თვეში კარიერა მომწონს. Თუმცა ხელმომჭირნეთ უნდა იყოთ. Ისეთი სიტუაცია ჩანს, რომ თავს ვერ მისცემთ უფლებას, რომ აი ბევრი გაიხარჯოთ, თითქოს აგროვებთ. Უფრო მომგროვებელი ხართ, აგროვებთ. Აბა ვნახოთ თქვენი ჩანაფიქრი, რისთვის აგროვებთ. Თქვენი ჩანაფიქრი, ამაზე ნერვიულობთ სხვადასხვაშორის, ფიქრობთ ამაზე, იმიტომ რომ რვიანის კვერთხები ჩანს. Dar vianis tasebi, amaze gakut saubari. Saubari gakut tkven. Ork virashi, ar uprosorat ortveshi, tkhilat iqavit, adgili ekneba motqoebas, vigatsis mkhridan. Vigatsa aris chasaprebuli tkvens tsarmatebaze da ar motqovdet. Ortveshi. Ortveshi. Ki batono, shemdeg gadavidet. Meotxe. Or tselitsatshi, rogor khedavt or tselitsatshi. Karti, rogor khedavt. Or tselitsatshi. Ak chans tskhrianis qvavi, magram ar shegeshindet, es taroshi aris tskhrianis khmlebi. Anu situatsia rotsa mtavrdeba ragatsa iseti tsanervilo situatsia. Ese igi me vfikrob, rom ai es finansuri. Მდგომარეობა რაღაც ხელმომჭირნობის პერიოდი გაივლის სადაც ორ თვეში დასრულდება. დასრულდება და ვნახოთ აბა შემდეგ თქვენი კმაყოფილება ვნახოთ. თქვენი კმაყოფილება. ცხრიანის, კი ბატონო, ცხრიანის თასები ჩანს. თქვენი მატერიალური კმაყოფილებაც ამოვიდა. Ორ თვეში სიყვარულიც თითქოს სიყვარულის პერიოდიც დგება, იმიტომ რომ სამიანის თასები ამოდის და რაღაცა ახალი ამბავი იწყება თქვენ ცხოვრებაში, ახალი კარგი ამბავი და რა მაგარი ათიანის თასები ამოვიდა, ათიანის გულები და ოჯახება, ან და კარგი რომანტიკული ურთიერთობა, სიყვარული, დიდი სიყვარული. ეს სადღაც ორ თვეში. Ორ თვეში ამოვიდა დესტრუქციული ძალები, მაგრამ დასუსტებული. Აი ასე იქნებოდა მთელი ძალებით, მაგრამ ეს არის დასუსტებული, აი ასე ამოვიდა. უკუღმა. დესტრუქციული ძალები. Ასე რომ ცუდი რაღაცები წარსულში გადადის და ბოლო მეხუთე. Უი, არა, მეხუთეში პირად ურთიერთობაზე არ მიკითხავს. Მეხუთე, ესე იგი ორ წელიწადში როგორ ხედავთ თქვენ პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით? Პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, ნახეთ, წაბლისფერ თმიანი მამაკაცი და ათიანის გული. დაოჯახება. დაოჯახება ორ წელიწადში. შეიძლება ვიღაცას ახლა ეს ძალიან გზელი დრო მოეჩვენოს, იმიტომ რომ ვიღაცას ეჩქარება. შემდეგ მეხუთე ტაროს რჩევა ისე სწრაფად გადის, შემოკარგებო დრო, ისე სწრაფად გადის, რომ ჯერ ერთი დაღამებული არ არისო, გათენებულია. გათენებული არ არისო, დაღამებულია.
ახალი წელი მოსული არ არის, უკვე გასულია. აი ეს ის რაღაც გადის დრო. Ვერ ვასრებთ საქმეს. Ვერად ყოფთ რომ დრო აი დღის საათი მიმპირადად არ მყოფნის. Მთელი დღე არ მყოფნის საქმისთვის. Აი ხო დღეში რამდენჯერმე ვწერ ვიდეოს, ხო ამის გარდა კიდე სხვა საქმეებიც მაქვს. Არ მყოფნის. Როგორი გავწიო, გამოვწიო ეს საათები, არ ვიცი. Ნამდვილად თითქოს აი შემცირდა, რაღაცა დაპატარავდა დრო. აღარ არის საკმარისი აი ეს დრო. ერთი საათი აღარაფერს აღარ ნიშნავს, ერთი საათი. ერთი საათი თითქოს 10 წუთი გახდა. Და ტაროს რჩევა. ტაროს რჩევა ასეთია, რომ იმედიანად იყავით, იმედს ნუ მოიშლით და იყავით რწმენით, რომ ყველაფერი კარგად იქნება. აბა ვნახოთ ღვთისშეწევნას როგორ ხედავს კარტი. Თქვენთვის ღვთისშეწევნა. Მორჩა, აი აქ დავასრულებ, ამას შეხედეთ. Იმედი და ტუზის გული. ღვთისშეწევნა, უზარმაზარი, ტუზია, ყველაზე უმაღლესი არკანი ამოვიდა. Ამაზი მაღალი არკანი კარტში აღარ არსებობს. Შეგიძლიათ აი ეს დასკრინოთ ზოგადად, ეს უკვე ზოგადად. Მეხუთე ტაროს რჩევა, რომ უნდა იყოთ იმედიანად, პოზიტიურად, ხნედ და კარგზე უნდა იფიქროთ, კარგ ამბებზე უნდა იფიქროთ. Კარგს რო იფიქრებთ, კარგზე რო იფიქრებთ და აი კარგ ენერგო ინფორმაციულ ველზე უნდა გახვიდეთ, გესმით? პოზიტიურზე და ასეთივე ინფორმაციაც შემოვა თქვენკენ. დაანებით თავი წარსულის უარყოფით ფიქრებს, რაც მომხდარა, ძველი შეყარებული წავიდა, მიგანებათ თავი, დაანებით თავი, წავიდა, წავიდა. დაიწყეთ ახალი ცხოვრება. ახალი ნაბიჯებით იყურეთ წინ, გაიხარეთ. შეიყვარეთ საკუთარი თავი. საკუთარი თავი, პირველ რიგში ადამიანი უნდა შეიყვაროს საკუთარი თავი. საკუთარი თავი თუ არ გეყარებათ, არავინ არ დაგაფასებთ. იქნებით მხოლოდ რა იცით, აი გამოყენების რაღაცა საგანი იქნებით სხვისთვის. ამიტომ ჯერ საკუთარ თავზე იზრუნეთ, მერე სხვაზე. აი ესეთ ინფორმაცია, გადაუღეთ ამას, ეს როგორც ორი არკანი ინფორმაცია, პროგრამა თქვენთვის. სამომავლოდ. დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ ისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, თუ გნებავთ სიტყვით დაალაიქეთ, თუ გნებავთ ფინანსურად, რომელიც შეგიძლიათ დარიცხოთ ანგარიშზე, რომელიც მითითებულია ვიდეოს ქვემოთ. ჩვენი არხის წინსვლას წარადგება ეს თქვენი თანხა. რამდენიც შეგიძლიათ, რამდენიც მოგესურვებათ, რა თქმა უნდა, სურვილი სამებ, რა თქმა უნდა. მაგრამ რაც შეეხება დალაიქებას, ეს ხო უფასოა და ეს ყველას შეგიძლიათ. Კარგით შემოკარგებო, დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ. Კიდევ და კიდევ შეგახსენებთ, კიდევ რამდენიმე ხანი შეგახსენებთ, რომ ჩვენი ძველი Facebook-ი გატეხეს, სადაც უამრავი მეგობარი მყავდა. Და ამ Facebook-თან დაკავშირებული Messenger-იც, რა თქმა უნდა, შესაბამისად. ჩვენ გვაქვს ახლა ახალი Facebook-ი, რომელიც წერია ვიდეოს ქვემოთ. ტაროს სამყარო, აი ასე ქვია. ტაროს სამყარო ან ტაროს გვერდი, ორივე გვერდი არის ჩემი. გადმოდით დამიმატეთ ან გამომიგზავნეთ მეგობრობა, მე დაგიმატებთ და ვიკონტაქტოთ Messenger-ში. Ну давкаркат ერთმანეთს, სხვა თუ არაფერი, ორი წელია ერთად მოვდივართ. Каргит, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Вимеореб 599577343. Дамирекет, дамимесиджет, давткат დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენ იქნებით გაფრთხილებული ამ ინფორმაციით, ანუ შეიარაღებული, რომ შეცდომა არ დაუშვათ. სინამდვილეში ჩვენშივია უკვე ყველაფერზე პასუხი, უბრალოდ ტარო გვეხმარება მინიშნებებით, რომ ეს ნამდვილად აი ასეა, ან ეს არ არის ასე. ისედაც ვიცით. მაგრამ ტარო უბრალოდ გვიდასტურებს ამას და მე უკვე ჩვენს ვურწმუნდებით, რომ ეს ესეა. კარგით შემოკარგებო, ასეთნაირად მინდა კეთილი სურვილებით დაგემშვიდობოთ, მშვიდობა ქონოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.